მოგესალმებით, ტიაჯიზე. ახალი კორონავირუსისგან გამოჯამთელების შემდეგ ადამიანებს მთელი რიგი სიმპტომები აღენიშნებათ, განაცხადა თბილისის ინფექციური საავადმყოფოს დირექტორმა თენგიზ ცერცაძემ პირველი არხის ეთერში. ყველაზე ხშირი პოსტკოვიდური სინდრომი არის საერთო სისუსტე, დაღლილობა. სიმპტომების მეორე ჯგუფია სუნთქვის გაძნელება, გახშირება, მოკლედ სუნთქვასთან დაკავშირებული პრობლემები. მესამე ნევროლოგიური პრობლემები, როგორიც არის მეხსიერების დაქვეითება, დეპრესია, შფოთი, უძილობა, თავის ტკივილი და ასე შემდეგ. მეოთხე არის გულ-სისხლძარღვთა სისტემის მხრიდან ჩივილები, მაგალითად უსიამოვნო შეგრძნება, გულმკერდის არეში, რიტმის დარღვევა, ექსტრასისტოლები და ასე შემდეგ, განაცხადა ცერცვაძემ. ცერცვაძეს თქმით, ინფექციურ საავადმყოფოში პოსტკოვიდური სიმპტომების მქონე პაციენტების მიმართვიანობა მაღალია. ბემზადებით ძალიან სერიოზული კვლევების ჩასატარებლად, რომელიც დაიწყება დაახლოებით მარტიდან. მეორე ბემზადებით უკვე ამ პაციენტების სისტემური მომსახურებისათვის, რამეთ კვლევაში მოხვდება სულ დაახლოებით 400 ადამიანი. კვლევის მიზანია შევისწავლოთ და დავდოთ პოსტკოვიდური სინდრომების თავისებურებანი, რათა შემდეგ ეს ქვეყნის ჯანდაცვა პრაქტიკაში გამოიყენოს, აღნიშნავს ცერცვაძე. მისივე თქმით, მეორე მიმართულება არის ასეთი პაციენტების მომსახურების სერვისების მიწოდების სისტემის შექმნა, კერძოდ პროგრამა პოსტკოვიდური ავადმყოფობისათვის, რომლითაც ყველა პაციენტი ისარგებლებს. საქართველოში ახალი კორონავირუსით დაავადებულთა საერთო რიცხვმა 266.462-ს მიაღწია, რომელთაგანაც გამოჯამთელებულია 256.228 ადამიანი. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.